7 აპრილი მსოფლიო ჯანმრთელობის დღე გახლავთ. ამ დღის მიზანი ჯანმრთელობის საკითხებზე საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლებაა. თოდუას კლინიკაში მთავარი პრიორიტეტი კი სწორედ მომხმარებლისთვის პრევენციული დიაგნოსტიკის დანერგვა და მისი ხელმისაწვდომობაა. კლინიკა ჯანმრთელობის ყველა დეტალის შემოწმების, ეგრეთ წოდებული ჩექაპის და ჯანმრთელობის პერსონალური მენეჯერის სერვისს გვთავაზობს. უფრო მეტ დეტალს გავიგებთ ახლა ნინა ოთარაშვილის სიუჟეტიდან, რომელიც მან თოდუას კლინიკაში მოამზადა. ვნახოთ სიუჟეტი. მსოფლიო ჯანმრთელობის დღეს აღნიშნავს. წელს მთავარი საკითხი პრევენციული ჯანმრთელობის დიაგნოსტიკაა. სწორედ ამ თემას ეხება თოდუას კლინიკის შექაფისა და პერსონალური მენეჯერის სერვისი. დაავადების ადრეულ სტადიაში გამოვლენა და სამედიცინო სერვისის უმოკლეს დროში მიღება კლინიკაში მოსულ პაციენტებს თანამედროვე სტანდარტების სივრცეში უკვე 5 წელია რაც შეუძლიათ. გამარჯობათ, კარგად, თქვენ როგორ გეკითხოთ? ჩაგიტარებთ ყველა ანალიზს და კვლევას, რასაც ჩათვლის ექიმის საჭირო. თქვენ მითხარით, რომელზე გაქვთ ფრენა და მე ვეცდები მანამდე დაგიგეგმოთ ვიზიტი ჩვენთან კლინიკაში. ჩავინიშნავ ყველა დეტალს, შევათანხმებ გასტროენტეროლოგთან და დაგიკავშირდებით. ვიზიტის ეფექტურად დაგეგმვაში კი ჯანმრთელობის პერსონალურ მენეჯერთა გუნდი გვეხმარება. თოდუას კლინიკაში ჩექაპისა და ჯანმრთელობის პერსონალიზირებული მედიცინის მენეჯერის სერვისის არსებობამ საშუალება მისცა პაციენტს ეფექტურად მართოს თავისი დრო, ჩაწერები, ბიუროკრატიული საკითხების მოგვარება, ერთ დღეში დაგეგმვა ყველა სერვისის, ყველა არსებული სერვისის მიღება ძალიან გამარტივებულია ამ შემთხვევაში, შემდგომი კომუნიკაციაც, დოკუმენტაციის წარმოებიდან დაწყებული, მონიტორინგი დაავადების, რაც გულისხმობს გარკვეული პერიოდის შემდეგ პაციენტის უკან დაბრუნებას, კვლევის ჩატარებას, თუნდაც ექიმთან კონსულტაციას ან წარმატებული შედეგების ნახვასაც. თოდუას კლინიკამ 6 წლის მანძილზე ძალიან ბევრი სიახლე დანერგა. დღესდღეობით სამივე ფილიალშია შესაძლებელი ამ სერვისების მიღება. მსოფლიო ჯანმრთელობის დღესაც ეს არის ყველაზე მთავარი ალბათ ჩვენი სათქმელი, მივხედოთ ჯანმრთელობას. ქართველი ძიუდოისტი, მსოფლიო ჩემპიონი ავთანდილ ჭრიკიშვილი კარიერის დასრულების შემდგომაც მუდმივად ზრუნავს ჯანმრთელობაზე. ჩექაპისა და პერსონალური მენეჯერის სერვისის მისაღებად მეუღლესთან ერთად თოდუას კლინიკის ვერის ფილიალს ესტუმრა. სპორტსმენისთვის ეს ჩეკაპი ძალიან მნიშვნელოვანი არის. მოგეხსენება დღეს ცხოვრება როგორი აჩქარებულია და დრო არავის არ გვრჩება და ძალიან კარგი არის, რომ ერთ სივრცეში შეგიძლია მოხვიდე და ერთ დღეში ყველა კვლევა ჩაიტარო. რაც შეეხება თოდუას კლინიკას, მე არაერთი შეხება მქონია და ყველა კარგად მახსოვს და ამიტომ ვენდობით და მეც და მთელი ჩემი ოჯახიც. მე მიხარია, რომ საქართველოში არსებობს დღეს ისეთი ადაპტირებული სერვისი, როგორიც აქვს თოდუას კლინიკა, სადაც ერთ სივრცეში შეიძლება გაერთიანდეს დროის ეფექტიანობაც, ხარისხიც და შედეგზე ორიენტირებული კვლევებიც. ჯანმრთელობის პერსონალური მენეჯერის სერვისი საშუალებას გაძლევთ თქვენზე მორგებული პრევენციული გამოკვლევები სასურველ დროს, კომფორტულ და მყუდრო გარემოში ჩაიტაროთ. ამ სერვისით სარგებლობა ნებისმიერი კერძო დაზღვევის მქონე პაციენტისთვის ხელმისაწვდომია. ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება არის ასევე მოსახლეობაში პრევენციული დიაგნოსტიკის მიმართ თვითცნობიერების ამაღლება. პაციენტებს, რომელსაც ძალიან რთული სამუშაო გრაფიკი აქვს, ან ვისთვისაც კლინიკაში ვიზიტი დიდ სტრესთან ასოცირდება, ძალიან მარტივად პერსონალიზირებული ჯანმრთელობის მენეჯერის დახმარებით შეუძლია მთელი დღის ვიზიტი, ან თუნდაც ერთი კონსულტაცია დაგეგმოს თავისთვის კომფორტულ დროს და ძალიან კომფორტულ გარემოში. თოდუას კლინიკაში პაციენტს ზოგადად შეუძლია მიიღოს ნებისმიერი სახის სამედიცინო მომსახურება, მრავალპროფილური კლინიკაა, პერსონალური მედიცინის მენეჯერი კი დაეხმარება, რომ ეს ყველაფერი მოხდეს ძალიან მარტივად, სწრაფად და ეფექტიანად. ყველა სახის გამოკვლევა ერთ სივრცეში. თოდუას კლინიკა აერთიანებს ინოვაციებს, განათლებასა და ინდივიდუალურ მიდგომებს, რაც საშუალებას გაძლევთ მუდმივად აკონტროლოთ თქვენი ჯანმრთელობა, იზრუნოთ საკუთარ თავზე და დაზოგოთ დრო.